გადაცემის სპონსორია სათამაშოებისა და საკანცელარიო ნივთების მაღაზიათა ქსელი Giptoy, სივრცე რომელიც სათამაშოების მრავალფეროვან ასორტიმენტს გთავაზობთ. Giptoy, იმოგზაურე ჯადოსნურ სამყაროში. მისამართების ნახვა მაღაზიათა ქსელის ოფიციალურ ვებგვერდზე giptoy.gz-ზე შეგიძლიათ. გადაცემის სპონსორია კლინიკა მედცენტრი, 60 წლიანი გამოცდილება ონკოლოგიაში, ყველა სამედიცინო სერვისი ერთ სივრცეში. მისამართი ბათუმი, პუშკინის ქუჩა ნომერი 118. გადაცემის სპონსორია M&M Style, რბილი ავეჯის საწარმო თქვენი კომფორტისთვის. M&M Style, ადგილი რომელიც მაღალი ხარისხის ავეჯსა და ინტერიერისთვის განკუთვნილ ნივთებს გთავაზობთ. მისამართები: ქობულეთი თავისუფლების ქუჩა 43, ბათუმი იმედაშვილის 43, ჩაქვი აღმაშენებლის 22. შუადღე მშვიდობისა. შუადღე მშვიდობისა. საქართველოში ზუსტად 3:30-ია და თქვენს კარგ განწყობაზე გადაცემა შუადღე ბათუმში იზრუნებს, რომელსაც მე სალი უსტალიშვილი კატერინა გურგენიძესთან ერთად წარმოგიდგენთ. რა დატვირთვა აქვს სააღდგომო პასკასა და რამადან ბაირამის ჰალალას თემაზე თეოლოგი თემურ გორგაძე გვესაუბრება. როგორ მოვამზადოთ ცნობილი აჭარული ჰალვა და რა საიდუმლო ინგრედიენტებია იმისათვის საჭირო, რომ მისი გემო არასდროს დაგვავიწყდეს. სიუჟეტი რამდენიმე წუთში. რატომა ბათუმი ევროპული ქალაქი? გიდი თამარ ორაგველიძე გადაცემის დასკვნით ბლოგში. ალი ფიქრობ, რომ დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება, ხო? ძალიან საინტერესო ამბებით და ინფორმაციებით დატვირთული. ხოჩერს მეც მაინტერესებს ძალიან ეს გადაცემა და წარმოვიდგენია მაყურებელს როგორ დააინტერესებს. ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებულია ძალიან აინტერესებს. 2024 წელსაც სააღდგომო და რამადანის მარხვა ერთმანეთს დაემთხვა. წინოლი აღდგომისა და რამადან ბაირამის დღესასწაულები წელსაც ერთსა და იმავე კვირაში აღინიშნება. მუსლიმი და ქრისტიანული ოჯახები ამ დღესასწაულებისთვის განსაკუთრებულად ემზადებიან. მარხვის დასრულებისას მუსლიმები ჰალვას, ხოლო ქრისტიანები პასკას ამზადებენ. რა დატვირთვა აქვს ამ ყველაფერს თემაზე? ახლა ჩვენი სტუმარი თეოლოგი თემურ გორგაძე გაგვესაუბრება. მოგესალმებით თემურ, მადლობას გეხდით პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევით. აბა როგორ ხარ? კარგი, თქვენ როგორ ხართ? ჩვენც არ აგვიშავს. დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მადლობა მოწვევით. მოკლედ დავიწყოთ მგონი დრო თემაზე საუბარი. და დავიწყოთ, რა სიმბოლური დატვირთვა აქვს პასკას? მედიაში ზოგადად ეგეთი კულინარიული რაღაცები რწმენაში სუფთა თეოლოგიურ თვალსაზრისით პრაქტიკულად არ არსებობს, მაგრამ ანუ რელიგია არ არის მხოლოდ მარტო ის, რაც კანონიკურ წმინდა წიგნებში არის. ასევე არსებობს რელიგიური ტრადიციები და აი პასკაც ზუსტად ეგეთივე რელიგიური ტრადიცია, ანუ გადმოცემის თანახმად აი იესო ქრისტეს აღდგომის შემდეგ თავის მოსწავლეებს გამოეცხადა ზუსტად ტრაპეზობის ას, სადაც მოსწავლეებს ცენტრალური ადგილი ჰქონდათ გამოყოფილი ტრაპეზობისთვის და იქ იდო ეგრეთ წოდებული პურს ეძახიან, მაგას ანუ ხმიადი პური, რომელიც რაღაცა უსაფუარო პურს ეძახიან. და ნუ აი მაგას განასახიერებს დღევანდელი თანამედროვე პასკა, ოღონ ინფორმით რა ფორმითაც დღეს პასკას აცხობენ ხოლმე ადამიანები, სადაც მე-19 საუკუნის ბოლოსკენ ერთ-ერთი პოლონელი კულინარიის თუ მზარეულის, არ ვიცი როგორ თქვა, მიერ არის გოლგოთას თასი მსგავსებული და შემდეგ უკვე აი სიმბოლიკური დატვირთვა. ხომ წმენაში ბევრი არის გარდა კანონიკურ და სუფთა თეოლოგიურ თვალსაზრისით გარდაც ბევრი არის წმენაში ეგეთი სიმბოლური რაღაცები. აი ჩვენ ახლა ვილაპარაკეთ, რომ რამადანის და წინოლი აღდგომის დღესასწაულები წელსაც ემთხვევა და მაინტერესებს ჰალვას რა დატვირთვა აქვს მუსლიმანებში. დაახლოებით იგივე არის ეგაც, ანუ ედაში მე მაგალითად წარმოშობით მაგამთიან რაიონიდან ვარ და ის ჩვენთან ხალვად ნაკლებად ვიცოდით ხოლმე. ანუ ამას ქვია რაღაცა უფრო ტკბილეულის ბაირამი და უფრო ნამცხვარსაც ხომ ხოლმე რაღაცა ბჭყალებში შოკოლადს, კამფეს და რაღაც ეგეთ რაღაცებს ყიდულობდით ხოლმე. ნუ რაღაც პერიოდის მერე, აი ცოტა ქალაქისკენ რომ გადმოვსახდი, აქ გავიგე რომ აქეთ უფრო ჰალვას აცხობენ. ნუ ამას აკეთებენ, ამას თავისი დატვირთვა ის აქვს, რომ ალვა ეგრეთ წოდებული, ნუ
აჭარულად გეტყვით იაღით კეთება და შესაბამისად ეს არის ეგეთი გავრცელებული მითი რომ იაღი უფრო კარგად და სწრაფად მიდის მკვდრების სულებთანო ასე იტყვიან ხოლმე და ნუ იაღსა და ტკბილეულს თუ ერთმანეთში შეურევ ნუ შაქარს საბოლოო ჯამში გამოდის ჰალვა და ნუ რაღაცნაირად ეგეთი სიმბოლური დატვირთვა აქვს მაგასაც თორემ როგორც ასეთი თეოლოგიურად წმინდა რელიგიური გაგებით რაც ჰალვა არ არის ხოლმე ესეც სიმბოლური დატვირთვა კი და ბიბლიაში არის თუ არა ნახსენები პასკალის წესი არც პასკა და არც ჰალვა ყურანში რეალურად არსად ნახსენები არ არის ეს სიმბოლოები სიმბოლოები და დაახლოებით როდის ჩამოყალიბდა ამ სიმბოლიკის ტრადიციად გადაქცევა ჰალვის შემთხვევაში უფრო გვიანი ტრადიცია და განსაკუთრებით აჭარისთვის კულტურული ტრადიცია უფრო მეტად სხვა ქვეყნებში მე არ მინახავს ესე იგი სხვა მუსლიმი ქვეყნები ჰალვას არ ამზადებენ არა როგორც ვთქვი ანუ წინ და რელიგიურ თვალსაზრისით თუ შევხედავთ ეს არის ტკბილეულის ბაირამი ნო ტკბილეულიში რაღაც ქვეყნები სხვა ტიპის ანუ მისთვის აი კონკრეტულ კულტურისთვის რა არის დამახასიათებელი ამ შემთხვევაში გასტრონომიული კულტურისთვის რაც არის დამახასიათებელი ყველა ინტერვიუს აკეთებს. თემო რამდენად რთულია რამდანის ბაირამის დროს მარხვა რომელიც არის აი მის დაცვა. ну ორივეზე როგ ველაპარაკოთ მართვან და პრეცის მართვა და აქ ალბათ ცოტა მაინც მომიწეს რაღაც სუფთა თეოლოგიურად ველაპარაკო წმინდა თეოლოგიურად თუ შეხედავ ქრისტიანული მარხვა უფრო რთულია ვიდრე ისლამური იმიტომ რომ ანუ აი დღეს კი არის უკვე რაღაცა სამარხო მაიონეზის კი შემოვიდა და რაღაცე მაგრამ რეალურად მარტო სულიერად სხვა რაღაცას ნიშნავს მართვანდებელი მარხვა კი ნამდვილად გარდა იმისა რომ გამოიხატება ხორციელ რაღაცეებშიც სულიერადაც სხვა რამეს ნიშნავს ესევია ისლამშიც არის მარტივი ანუ გასაგებად რო ვთქვა მზის ამოსვლიდან ჩასვლამდე მუსლიმები თავს ვიკავებთ ხოლმე როგორც ჭამისგან, დალევისგან, სიგარეტის მოწევისგან, სექსუალური კავშირისგან და ისეთ ანუ არაფრის მიღება არ შეიძლება ისეთის, რაც შეიძლება რომ ადამიანმა მიიღო და იმან ჩავიდეს კუჭში და ადამიანს მისცეს ну, конечно, сколько раз ახსენეთ გარკვეული დროის განმავლობაში არის მისაღები, ხო? მე როგორც ზის ამოსვლიდან ჩასვლამდე არის, სულეთი აგზავნის ზის ჩასვლის შემდეგ ეს ყველაფერი ჩაულებრივად აკრძალვა იხსნება. კი, რა თქმა უნდა. აი ზის ამოსვლის დროს მუსლიმები იღვიძებენ და მიირთმევენ უკვე საფოს. ზის ამოსვლამდე უნდა გაიღოთ ცოტა ადრე რომ გაამზადდეო. ეგრეთ წოდებული ასლუღის ვეძახით ამას აჭარაში გაამზადდეო ასლუღი და ნუ უნდა ჭამო და აი ზეს სანამ ამოვა რომ გამძღარი რო იყო და მაგამთიან აჭარაში განსაკუთრებით ემზადებიან ამ ყველაფრისთვის. იცი რა, მაგამთიან აჭარაშიც და აქეთაც, იმიტომ რომ ნუ საბოლოო ჯამში ვინც მარხულობს, იმან უნდა ჭამოს რომ რაღაცა მთელი დღე. კი, ვფიქრობ რომ ყველგან ყველა მუსლიმალი ნუ ქვეყანაში ანუ ეს რაღაცა ეს წმინდა რელიგიური ამბავი არის, ამიტომაც ვინც მარხულობს, მაგამთიან აჭარაში უფრო განსაკუთრებით ჩემ ბავშვობაში ემზადებოდით ხოლმე, იმიტომ რომ რაღაცნაირად ესეთი მართლა ზეიმი იყო მართლა, იმიტომ რომ ანუ მე მახსოვს რაღაცა კაი საჭმელები ხოლმე მქონდა მარხვის დროს, იმიტომ რომ რაღაცა მაშინ აიყო კაი ცხოვრება, გვიჭირდა ხოლმე და მაგისთვის ვინახავდი განსაკუთრებით. არის მართმედი დიდებულ მარხვაზეც როგორ ველაპარაკოთ, ძირითადად რა სიამოვნებების აკრძალვაზე გვაქვს უკვე აქ საქმე? მანდაც ძირითადად ეგეთი ამბავი არის, ანუ რეალურად ბიბლიაში თუ ჩავხედავთ, ეს როდესაც ეგვიდან დაბრუნდა, ზუსტად ასე წერია სიტყვა სიტყვით, რომ მან 40 დღე იმარხულა და არაფერი უჭამიაო და შემდეგ ანუ 40 დღე ღამე კი არ 40 დღეო, ანუ სიტყვა კაკრაზის დღე, ის სიტყვა, რომელიც კაკრაზ დღეს ზუსტად დღეს აღნიშნავს, მაგრამ შემდეგ ინტერპრეტირება ხდება ხოლმე რელიგია ინტერპრეტაციას განიცდის და შემდეგ ნუ ბოლოს მოведით იქამდე, რომ აი ძირითადად უკვე რაღაცა დაემსგავსა აი რაღაცა ვეგანულ, ვეგეტერიანულ ამბავს ეს მარხვაც, მაგრამ მან ხო უბრალოდ ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, უბრალოდ აი მე მაქვს ეს ინფორმაცია, რომ თუნდაც ის ვეგანური რაღაცა რაც სიამოვნებას განიჭერს, ანუ ერთ-ერთი ბერის ისტორია ვიცი, რომელსაც ლობიო ძალიან უყვარდა და რეალურად იდეაში ლობიო არის სამარხო, მაგრამ აი ამ ლობიოზე თქვა უარი, იმიტომ რომ მისთვის ეს ყველაფერი ძალიან დიდი სიამოვნება იყო. კი, მან მივიდოდი ზუსტად, რომ ანუ საბოლოო ჯამში ყველაფერი იმის მიღება, რაც განიჭებს ადამიანს ხორციელ და ფიზიკურ სიამოვნებას, საბოლოო ჯამში ამისგან თავის არიდება, ეს საკუთარ თავისთვის აკრძალვა არის მარხვის ძირითადი სულის კვეთება და ნუ ქრისტიანულ დღევანდელ ქრისტიანულ მარხვაშიც ესეთი რამეები ბევრია, რა ვიცი, უამრავი რამ არის, რაც არ უნდა მიიღო მარხვის დროს, რისი
რისი აკრძალვაც საკუთარ თავისთვის და მე დახმარეთ რომ არ არის მარტი. კი, მართვენდებლებს ზოგადად ბევრი ეუბნება ხოლმე რომ სამარხო ყველით შემოვიდა, სამარხო მაიონეზით შემოვიდა, საწუხაროდ ამ ადამიანებს მხოლოდ კვება გონიათ მარხვა და მე ვფიქრობ რომ მხოლოდ რა ჩადის ჩვენს ორგანიზმში ეს ნამდვილად არაფერს არ წარმოადგენს და არ არის ძალიან დიდი დატვირთვით საჭმელს რაც მივიღებთ მარხვის დროს, იმიტომ რომ ვიცი რომ სიამოვნებას ძირითადად რაც შენ განიჭებს აი ამ ყველაფერზე უარის თქმა. თავი აქ წამდეს, როდესაც მარხულობ და არ მარხულობ ზე ადამიანების დასანახად. ეგოს კვებას ეძახიან ხოლმე, ანუ საკუთარი ეგოს არ კვება, ნიშნავს საბოლოო ჯამში მარხვას. ანუ თუ ისეთ რაღაცებს არ შვები, რაც შენ ეგოს გიკვებავს, ესე იგი ხარ მარხული. ეგ არის რაღაცა მარხვის სულის კვეთება საბოლოო ჯამში მანამდე დადის. და აი თემურ საბოლოოდ როგორ სრულდება, როგორც ქრისტიანების მარხო, ასევე მუსლიმების მარხო, აი რა ტრადიციებით სრულდება? ორივეზე იმობს იმ შემთხვევაში. Ну ბევრი წლებია მე რაც მახსოვს ეს 4-5 წელია თითქმის ემთხვევა და ანუ ორივე ცვალებადია იდეაში კალენდრის მიხედვით და კარგია რომ ემთხვევა. საბოლოო ჯამში ქრისტიანული მარხვა სრულდება იმით რომ ანუ ქრისტიანები იესოს საბოლოო ჯამში აღდგომას ანიშნავენ და ემთხვევა ეს პასკა, ბაირამი. ანუ დღესასწაულია საბოლოო ჯამში ორივე შემთხვევაში მუსლიმები უფრო აი რაღაცა რომ მოესწრათ რომ იმარხულეს მერცო იმსახუნდნენ და შემდეგ ეხლა ყველა ქრისტიანობაშიც და ისლამშიც ყველა ეს დასასრული აღნიშნავს იმას რომ რაღაცა გაღიმებული, გახარებული, რაღაცა გიყვარდეთ ერთმანეთი, ერთმანეთს ხალისიანად შეყვარულით შეხვდით და ეგრე ულოცავენ ხოლმე საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ქრისტიანობის შემთხვევაში იესოს აღდგომა არის რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენად ითვლება და მუსლიმების შემთხვევაშიც საბოლოო ჯამში რაღაცა ერთმანეთზე შერიგება, ну ისლამში ამას ფიტირ ბაირამი ქვია და არც ქართულად როგორ თქვა, მაგრამ მოწყალებასაც გასცემენ ხოლმე ამ თვეში მუსლიმები, ну სხვა თვეებთან შედარებით უფრო ბევრს, ვიდრე თქვა სტანდარტულ თვეებში ხდება ხოლმე. გასაგებია, ძალიან საინტერესო ინფორმაციები მივიღეთ და მივიღეთ ისეთ ინფორმაციები, ბევრი რამე მეპირადად არ ვიცოდი. და მადლობა შენ ამისთვის, რომ საინტერესო თემებზე გვაუყარეთ ნამდვილად და დიდი მადლობა რომ მოხვედით კიდევ ერთხელ. მადლობა. მადლობა თემურ გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი თეოლოგი თემურ გორგაძე იყო. მოკლედ ახლა ისეთ საინტერესო სიუჟეტი გველოდება. უკვე ვისაუბრეთ ამ თემაზე. აი შენ თუ იცი ჰალვის მომზადება, ან როგორ მზადდება ჰალვა? გამომდინარე იქიდან, რომ სამზარეულოში ფუსფუსი ჩემი ძლიერი მხარე არ არის. ჰალვის მომზადებაც სამწუხაროდ არ ვიცი, მაგრამ დაგემოვნებაში ბადალი არ მყავს მინდა კითხო. ხო და აი ახლა ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებს ჩვენი მაყურებლებიც თუ არ იციან ჰალვის მომზადება, როგორ მოვამზადო ცნობილი აჭარული ჰალვა და რა საიდუმლო ინგრედიენტებია იმისათვის საჭირო, რომ მისი გემო არასდროს დაგვავიწყდეს და რაც მთავარია, მირთმებისას პირში დნებოდეს. ჰალვა ორი ფერისაა, თეთრი და შავი, თუმცა ორივე შემთხვევაში გემო დაუვიწყარია. უფრო მეც ახლა ჩვენი სიუჟეტის გმირი თინა პაქსაძე მოგვიყვება. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო მუსლიმო ახლობლებო, ნათესავებო. გილოცავთ წინ და რამის გასრულებას, ბაირამის მომბრძანებას. დღეს ჩვენ მოგიმზადებთ ტრადიციულ დესერტ ჰალვას. ამისთვის ჩვენ გაგვჭირდება 3 ჭიქა ფქვილი, 2 ჭიქა შაქრის პუდრა, 250 გრამი კარაქი, 5 გრამი ვანილი და მწიფე მარილი. დასახურებად კი ნიგოზი გამოვიყნოთ ამ შემთხვევაში. ჩვენი ფქვილი უკვე მზად არის. დავუმატოთ კარაქი. მიიღო უკვე ჩემთვის სასურველი ფერი. შეგვიძლია უფრო მუქიც რომ მოვხალოთ, თუმცა კარაქის გადატანის შემდეგ მეც ცოტა მიიღებს მუქ ფერს. დაბალ ცეცხლზე გადავიტანოთ ჩვენი კარაქი და გავხადოთ ერთო. სასურველი ასევე პირდაპირ ცხელ ფქვილში რომ გადავიტანოთ კარაქი, სურვილი სამეთ. ამ შემთხვევაში გავარდო. ახლა გადავიტანთ ჯამში ჩვენ ოხალ ფქვილს და დავუმატებთ დარჩენილ ინგრედიენტებს. დავუმატოთ შემდეგ ინგრედიენტები. გადავიტანოთ შაქრის პუდრა. ხუთი გრამი ვანილი და მწიფე
ამის გაცივებამდე უნდა მივცეთ სასურველი ფორმები. ამ შემთხვევაში გავაკეთებ რგვალ ბუთულებს. Традиционный халва უკვე მზად არის, შეგვიძლია გემრიელად მივირთვათ. გილოცავთ კიდევ ერთხელ ჩემო მუსიო მეგობრებო, ღმერთო მიიღოს თქვენი ღვთისმსახურება. რეკლამის შემდეგ შუადღე ბათუმში კვლავ ეთერშია. მოკლედ კატერინა, შენ ბათუმელი ხარ. აი შენი აზრით რომელია ყველაზე ევროპული ქალაქი? იცი რა არის, დავიბადე თბილისში და საკმაოდ ღრმა ასაკში, ძალიან ბავშვობაში ჩამოვედით აქეთ საცხოვრებლად და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ევროპული ქალაქი ჩემს გულში და ჩემთვის პირადად არის ბათუმი, სხვას ვერ გეტყვი, იმიტომ რომ ძალიან შევსისხლ ხორცდით მე და ის ქალაქი და ძალიან კომფორტულად მოკლედ თევზი წყალში ვარ ამ ქალაქში და ამ ქალაქის გარეშე ცხოვრება არ წარმოვიდგენი. მოკლედ ახლა თემაზე უფრო არგუმენტებს გაგვიმყარებ ჩვენი გადაცემის სტუმარი. იმისათვის რომ მოქალაქეების მოსაზრებები უფრო გავამყაროთ და დავამტკიცოთ რომ ბათუმი ნამდვილად ევროპული ქალაქია, ჩვენ სტუდიაში ისეთი ადამიანი მოვიწვიეთ რომ ამ არგუმენტების გამტკიცება არ გაუჭირდება. დრომივე სამოთ ბათუმის ბოტანიკური ბაღის მარკეტინგის გაყოფილების უფროს თამარ ორაგოიძეს. მოგესალმებით თამარ. დიდი მადლობა რომ თქვენ გამონახეთ დრო და დიდი ჩვენ. სიამოვნებით მოვედი პირდაპირ ბოტანიკური ბაღიდან, იმ ბაღიდან, რომელიც მთელ მსოფლიოს იტევს ერთ ბაღში, წარმოიდგინეთ და რა თქმა უნდა, ევროპული ხემცენარეებით და ევროპული პარკით თავს იწონებს. ეს ის ტერიტორია დაახლოებით ხსალოსთვის კარგად ცნობილი ზიპლაინის მიმდებარედ, ესე რომ ჩაუქროლე და გადახედავ ზღვისპირას, განსაკუთრებულია ევროპული მცენარეები იწონებს თავს და აბა განვომტკიცოთ უფრო მაყურებელს პირველ რიგში, რატომ არის ბათუმი ევროპული ქალაქი? ასეკ დავის საგანიც არის. კითხოთ საჭიროა, ხოს კითხვა წარჭირდება. თუ მაგალითისთვის ავიღებთ ევროპის მოედანს, თუნდაც ერას მოედანს, 20 საუკუნის დასაწყისში 22 საკონსულო იყო და ევროპა დუღდა და ქუხდა მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისის ბათუმში და ძალიან საინტერესო ცხოვრება იყო ეს, იგრძნობოდა ყველგან. ეხა ხემცენარეების შემთხვევით არ მიხსენებია, იგივე როზმარინი, ეს ევროპული მცენარე ბაღი ბოტანიკური დაარსდა 1912 წელს და 1912 წლიდან და ცოტა უფრო ადრეც ამ ევროპულ მცენარეებს ვიცნობთ და წარმოიდგინეთ, ეხლა როზმარინი ხო ყველა სამზარეულოში შემოვიდა და მოკლედ ევროპა ჩვენს სამზარეულოებში და ეხლა მეკითხებით ევროპული ქალაქია თუ არა ბათუმი და რა შეეხება სამზარეულოს სხვათა შორის, თუ კი გადავხედავთ აჭარაში გამომავალ პრესას მე-20 საუკუნის 10-იანი წლებიდან, უკვე ჩვენ გვხვდება ევროპული სამზარეულოც, კი ან ისეთ სასტუმროებში, თქვენ იცით რომ ბელვიუ, ფრანსია, იმპერიალი, ლონდონი, ესეთ ტიპის სასტუმროები იყო ბათუმში, იყო განათება, ელექტროგანათება, იყო შხაპი, ცხელი, შეძლოთ მიიღოთ. პრესა ყოველთვის იცვლებოდა და იყო ახალი კვირაში ერთხელ. მაშინ და ეხლა ჩვენ ყისიერი ინფორმაცია რო გვინდა, კვირაში ერთხელ სიახლედ ითვლებოდა, იყო ტელეფონი და იყო თარჯიმანი. ეს, ნუ, არა მარტო ეს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იყო პირველი, რაც მითითებულია ამ საგაზეთო რეკლამებში, ასევე ხედების ზღვის ხედით, უფრო სწორად ნომრები და მთის ხედით, ძალიან ბევრი რეკლამა, რაც ეს ყველაზე მარტივად შეგვიძლია არქივებში გადავხედოთ აჭარაში გამომავალ პრესას, რომელიც ასევე მრავალ ენაზე გამოდიოდა რელიგიურად ტოლერანტულ და ევროპულ ქალაქში. ანუ მოკლედ, ამას ქვია არგუმენტების გამყარება. შეგვიძლია ახლა რაც დავივიწყოთ ყოფითი ამბები და დავიწყოთ გემრიელად საუბარი. ჩვენ ქალაქზე საუბარი, რომელიც დარწმუნებულია, რომ სამივე ძალიან გვიყვარს და ჩვენი მაყურებელიც კითხულად კი არ წარმოადგენთ თამარი, ესე რომ გაგვიმყარებს უფრო და უფრო არგუმენტებს, რომ ბათუმი ნამდვილად ევროპული ქალაქია. თამარ, მაინტერესებს ძველი ბათუმს თუ შევატარებთ ახალ ბათუმს, აი ეს განვითარების ეტაპი, რაც ამ ჩვენმა ქალაქმა გაიარა, რომ მოგვიყვეთ ამის შესახებ. სამართლიანობისთვის აქ უნდა ითქვას ორი აზრი, დაკვირვება ცხადყოფს, თუკი ტურისტების დაკვირვებას მე თქვენ გაგიზიარებთ. მათ ძალიან მოსწონთ ახალი ბათუმი, ახალგაზრდათაობას თუ
გავითვალისწინებთ, მათ მოსწონთ, ძალიან კომფორტულად გრძნობენ. თავს არის ესეთ შედარებებიც, რომ გავს დუბაის, გავს, ну, რა, მათ რა ემოციური ბმაც აქვს. ამს გავსებენ და იცნობენ გარემოს. ანუ უცხოთ არ გრძნობენ, თავს ძალიან მოსწონთ. მაგრამ თუ კი არის 40 პლუს საზოგადოება, ისინი გასაკუთრებით ითხოვენ ძველი ბათუმის საფეხმავლო ტურს დათვალიერებას, თუნდაც ისინი პირველად იყვნენ ამ ქალაქში, მათ აინტერესებთ ქალაქის სული და გული, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაკი ადამიანი თავს კომფორტულად გრძნობს ახალ ბათუმში, ის არ ინტერესდება ამით, მაგრამ ძირითადად შესაძლოა პროცენტული მაჩვენებლით თუ განვიხილოთ, ასევე ვთქვათ თამამად, რომ უფრო ახალგაზრდა ასაკი ისვენებს ახალ ბათუმში და არც კი გამოდის ძველ ბათუმში და 40 პლუს საზოგადოება თვლის, რომ შემდეგი ვიზიტისას ის აუცილებლად ძველ ბათუმში იპოვის, თუნდაც ოთახს და არ აქვს უკვე მნიშვნელობა ეს ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო იქნება თუ რაიმე ბრენდი შეიძლება იტალიურ ეზოში ვინმეს მოელაპარაკოს, უფრო კარგად რომ გაიგოს ეს ბათუმური სული და აღფრთოვანებულები არიან, აი ცრემლი მოადგათ თვალზე, როდესაც ჩვენ მოუყევით სტილისტებზე გვეკითხებიან. როგორ მოყვა შენი ისტორია? სტილისტებზე და მე ვთქვი რომ აი მე არ დავდივარ ესე fashion salon-ში, არა, მე რომ უბრალოდ არ დავდივარ კატეგორიულად, მაგრამ აი ეს არ არის ჩემი ისეთი ყოველთვიური რიტუალი. მე მყავს ძველ ბათუმში ქალბატონი, რომელიც ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა, ალბათ თმას როგორც მჭრის მომწონს, მაგრამ იმაზე მეტად მე მომწონს მასთან გატარებული დრო და საბედნიეროდ ეს მარტო მე არ ვარ და ქალბატონ დალისთან დადის ნახევარი ბათუმი, იმიტომ რომ დალისგან სითბო მიიღოს, ბათუმური ყავა დალიოს. კი არის ჭორაოს ეს სიტყვა კატეგორიულად არ მიყვარს. თუმცა მაინც საინტერესო ბათუმური ჭორაოს რიტუალია ჩვენი საუბრში წასვლის. არა, ბათუმური საუბრები კონდეს ყავასთან. კი, ნამდვილად. თუმცა რა თქმა უნდა, ჭიქების გადაბრუნება მანდ არ ხდება კატეგორიულად, მაგრამ ბათუმური ყავა ცალკე რიტუალია. ჩვენ ვიცით და აი რო ვეუბნებით, რომ ეს არის ბათუმი, როდესაც ნამდვილად ადამიანს შეიძლება ოფიციალურად სალონი არ კონდეს, მაგრამ გრაფიკი კონდეს მკაცრად გაწერილი, იმიტომ რომ ჭიდროდ წერილი ძალიან ბევრი ადამიანი იყოს მასთან ვიზიტით ჩაწერილი, ძალიან დიდ ემოციას იწვევს და ჩვენ ვიცით რომ 21 საუკუნეში ყველაზე ძვირად რა ფასობს ემოცია და ძალიან მოსწონთ ეს ამბავი, არა მარტო იხიბლებიან ამ ისტორიით, ბათუმელებით იხიბლებიან, რომ აი ნახეთ როგორი ევროპული ქალაქია, რომისთვის მნიშვნელოვანი კი არ არის fashion salon-ში იჯდეს და დაინახოს ვინმე როგორ მაგარ ფერზე აქვს თმები. არამედ ეს ბათუმური ურთიერთობები შეიძლება მე ფიქრობ დასავლეთი ყველაზე ტკბილია ამ შემთხვევაში. ძალიან ძალიან აინტერესებთ. აინტერესებთ სტუმრად მისულა ოჯახში. სიმართლე უნდა უთხრათ, ეხლა თუ კი გვეკითხები, ან სად შეიძლება დავაგემოვნო ყველაზე გემრიელი ღვინო. ეხლა სიმართლე რომ უთხრა, უნდა უთხრა სტუმრად უნდა მიხვიდე ყველაზე გემრიელი დაგეგმოვნები. ხო? და მე ეძებს გზას, როგორ მოხდეს სტუმრად ოჯახში და არა ისე ეს საყოლპუროთ დადგმული მაგი და იქნება ქუჩაში და შესთავაზებენ ვითომ ოჯახურ ღვინოს თუ რაიმე მარნები, მაინც ის ცდილობს გახდეს ამ ყოფის ნაწილი, ანუ ჩაიხედოს და ახლოს მივიდეს, გულის ძგერა იგრძნოს ქალაქის და სწორედ ამით არის გამორჩეული ბათუმი, რომ ღია აქვს გულის კარი. ვაიმე, ესე იგი ყურებამდე ვიღები ხალხო ისეთ საოცარ თემებს ვაპარაკო. თამარ, ბოდიში თამნა, მოკლედ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ბათუმზე და მაინც აი რამდენი ღირსშესანიშნავი ადგილი არსებობს ბათუმში, რომელიც სავიზიტო ბარათად ითვლება ჩვენი ქალაქისთვის. აბსოლუტურად გულწრფელი რომ ვიყო, რამდენი ადამიანიც კი არის ბათუმში, იმდენი ადგილია, იმიტომ რომ ყველას თავისი წილი ბათუმი აქვს, ყველას თავისი წილი ემოცია აქვს, ეს არის გამხელილი თუ გაუმხელელი. და ახლა ალი და ნინო ფაქტია, რომ ტოპ ათეულში შევიდა სასიყვარულო თემატიკისადმი მიძღნელ ქანდაკებებში, მაგრამ ახლა ჩემთვის როგორც ბათუმელისთვის ალი და ნინო უფრო არის ადგილი, სადაც მე მასპინძელი ვარ და მე ვუყვები სასიყვარულო ისტორიის შესახებ, მე ვუყვ
ვიტყვები ინტერნაციონალური ქალაქის შესახებ, მულტიეთნიკური ოჯახების შესახებ, ეს მე მაძლევს ბაზას, ასევე ვისაუბროთ ამას თამარ კვესიტაძეზე, ასევე ვისაუბროთ თვითონ შესანიშნავ ქანდაკებაზე, მაგრამ ახლა ჩემი ბათუმი ალიდანი ნუ არ არის, მე იქ მასპინძელი ვარ. ეს ნაკლები როლი არ არის, მაგრამ ჩემი ბათუმი უფრო ზღვის სანაპიროა, ძველი ბათუმია, ძველი ბათუმელებია. ბათუმი შეიძლება ერთი ადამიანი იყოს და ძალიან ცოტაა დარჩენილი ასეთი ადამიანები, ვინც მთელ ქალაქს იტევს და შესაძლოა იყოს ბათუმელი, რომელსაც შენი არაფერი არ არის, მაგრამ იმდენჯერ გაიზარდე, იმდენჯერ ნახე ეს ადამიანი ცხოვრებაში, რომ შენი ოჯახის წევრივით არის, ესალმები და დამიჯერად დაგაკლდება ქუჩაში, რომ წავიდეს ის სადმე და შენ ვეღარ ნახო. ეს არის ბათუმელობა. ის 75000 სულ თავიდან რო ვიყავით, თორე ეხლა ერთ-ერთი ტურისტ დროს უყვები, რომ გავიზარდეთ მეთქი, ეხლა გაიზარდა ქალაქი 200000 არის მოსახლეობა თქო და ყაზახეთიდან იყო დელეგაცია და ერთმა მეორეს გადახედა ექიმებმა და როგორც ჩვენი ერთი პოლიკლინიკაო, სამთელი ერთი პოლიკლინიკა იყო 200000, მაგრამ ძველი ბათუმის სული და გული მაინც ძველ ბათუმურ ქუჩებში. აი თქვენი გემოვნება საკმაოდ მისაღები და გასაგებია ჩვენთვის და ვიზიტორებს ძირითადად რა მოწონთ ყველაზე მეტად ამ ქალაქში? ასაკეს მიხედვით ისევ ინდივიდუალური ალბათ მე არ მინახავს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ უნდა ითქვას, რომ იმედ გაცრუებული ტურისტი არ მინახავს. ჯერ ერთი იმიტომ, რომ თანამედროვე სამყაროში ინტერნეტი მათ აძლევთ ამის საშუალებას და იციან სად მოდიან, რა თქმა უნდა, ჩვენც ასევე ექცევით მოგზაურობის დროს და ადგილები გვაქვს შესწავლილი, წინასწარ დაჯავშნილია ყველაფერი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბათუმი ახერხებს მოლოდინს გადააჭარბოს, იმიტომ რომ როდესაც შენ ხარ ამის მონაწილე და როდესაც შენი ხელით აკეთებ რამეს, ის განსაკუთრებულად კარგია. თუ გასტრონომიას ავიღებთ მაგალითად, მაშინ გემრიელია, თუ რაიმე ხელნაკეთ ნივთს, აი მაგალითად თუ სვანეთში ავედით და სვანური ქუდი გააკეთა, ეხლა როგორ დააჯერებ შენ მერე ადამიანს, რომ რომელიმე ქუდი უკეთესი იქნება მისთვის, იმ სვანურ ქუდს ატარებს ბედნიერი, იმიტომ რომ ისტორია იცის ამის შესახებ. მაგრამ ყველგან მთავარი არის, რასაც რეკომენდაციის სახით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აუცილებლად უნდა გყავდეთ კარგი გიდი, კარგი მასპინძელი, კარგი მფლებელი. საბედნიეროდ ბევრი ვართ ჩვენ ასეთი ქალაქში, თუმცა მადლობა. კი, მე თქვენ პირველად გნახეთ დღეს და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენნაირი ბევრი გიდი არის საჭირო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. მზად ვართ გემსახურად. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში. Ну, მოკლედ, ასეთი მიწის პატრონს რა დაგვაბერებს რა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და ყოველთვის ვამბობთ და ყოველთვის ვიტყვი საჯაროდ, რომ თამნას მოყოლი ისტორიებზე გიჟდები. მიგულეთ გვერდით ყოველთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და მოხვედით ჩვენთან და ველაპარაკეთ ძალიან ძალიან საინტერესო თემებზე ჩვენ ქალაქის შესახებ. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ბათუმის ბოტანიკური ბაღის მარკეტინგის განყოფილების უფროსი და გიდი თამარ ორაგველიძე იყო. როგორ მოგეწონა ჩვენი გადაცემა? ძალიან საინტერესო გამოვიდა მოლოდინს გადააჭარბა, ნამდვილად, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღე მეც და შენც მეუკე. კი, ძალიან მიხარია. ჩვენი ქალაქზე რა ჩვენ ფეტიში გვაქვს და ვგიჟდებით და ძალიან გვიყვარს ეს, ისედაც ვიცით უბრალოდ ვიზიტორების აზრით, რომ ზუსტად იგივეა და დაემთხვა ჩვენსაც, ეს ძალიან გასახარებელი ამბავია. კი, და მოგვენთ რომ დავემშვიდობოთ მაყურებელს. საინტერესოდ და რაღაცა ძალიან ხალის პოზიტიურად და ხალხობრივად. გადაცემა შუადღე ბათუმში ამით დასრულებული, ერთმანეთს ხვალ ზუსტად 3-ის ნახევარზე შევხვდებით. მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის. გადაცემის სპონსორია სათამაშოებისა და საკანცელარიო ნივთების მაღაზია ტაქსელი გიფთოი. სივრცე, რომელიც სათამაშოების მრავალფეროვან ასორტიმენტს გთავაზობთ. გიფთოი, იმოგზაურე ჯადოსნურ სამყაროში. მისამართების ნახვა მაღაზია ტაქსელის ოფიციალურ ვებგვერდზე gifttoy.gz შეგიძლიათ. გადაცემის სპონსორია კლინიკა მედცენტრი, 60 წლიანი გამოცდილება ონკოლოგიაში, ყველა სამედიცინო სერვისი ერთ სივრცეში. მისამართი: ბათუმი, პუშკინის ქუჩა ნომერი 118. გადაცემის სპონსორია M&M Style, რბილი ავეჯის საწარმო თქვენი კომფორტისთვის. M&M Style, ადგილი, რომელიც მაღალი ხარისხის ავეჯისა და ინტერიერისთვის განკუთვნილ ნივთებს გთავაზობთ. მისამართები: ქობულეთი თავისუფლების 43, ბათუმი იმედაიშვილის 22, ჩაქვი აღმაშენებლის 43.